კომისიის თავმჯდომარე სალომე კასრაძე. დღეს მინდა გადაცოთ არჩევნების წესები, რომელსაც უნდა დაიმორჩილოთ. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ თქვენ შეგიძლიათ საარჩევნო სამზადისი დაიწყოთ. დიაქტიურად გააცნოთ თქვენი საარჩევნო პროგრამა, გამოფინოთ პლაკატები, ჩაატაროთ აგიტაცია. წარმოადგინოთ თქვენი ორი დამკვირვებელი. არანაირად არ შეგიძლიათ ამომრჩევლის მოსპირო. სხვა კანდიდატის პლაკატის ჩამოხევა. არჩევნების დღეს თქვენი სიმბოლიკიანი მაისურით საარჩევნო უბანთან დგომა. თქვენ წარმოადგენებს არჩევნების დღეს საარჩევნო უბანზე ეგზავნებათ აგიტაცია. გავრცელებთ სუდაფიქსირდება რომელიმე კანდიდატზე სამი საჩივარი კანდიდატურა მოხსნა. მადლობა ყურადღებისთვის. რამე კითხვა გქონდათ?